გამარჯობა, დღეს ორშაბათია და თქვენ უყურებთ გადაცემას სპორტი გიორგი ზურაბიშვილთან ერთად, თუმცა დღეს მე გაუძღვები ლევან ღუდუშაური. ამ გადაცემას მოგეხსენებათ, გიორგი მილანშია, ის უძღვებოდა ჩემპიონთა ლიგის ფინალურ რეპორტაჟს და ეხლაც ამზადებს ძალიან საინტერესო მასალას გადამღებ ჯგუფთან ერთად და შემდეგი გადაცემისთვის ის აუცილებლად შემოგვიერთება. მე კი წარმოგიდგენთ ჩვენი გადაცემის პირველ თემას და სტუმრებს. ესენი არიან კოტე ტუღუში და ბუბა კვიმსაძე, ქუთაისის წარმომადგენლები. მოგეხსენებათ, ქუთაისმა მოიგო სუპერლიგის მიმდინარე გათამაშება, რასაც თქვენთან ერთად ულოცავ და რამდენიმე შეკითხვას თავიდანვე დაგისმევთ. რამ განაპირობა ქუთაისის წარმატება, რომ შეაფასოთ ფინალური სერია და რის ხარჯზე მიაღწია წარმატებას თქვენმა კლუბმა? მოგესალმებით, მოგესალმებით ელემაყურებელს, მადლობა მოწვევისთვის, მოგწვევისთვის დიდი მადლობა. ძალიან რთული გზა გავიარეთ თელმა გუნდმა წელს, როგორც არასდროს მე ვიტყოდი, განსაკუთრებულად დაძაბული ჩემპიონატი ჰქონდა. იცით, რომ ცვლილებები შეიტანა ფედერაციამ გათამაშებაში, იმის გარდა რომ თამაშების რაოდენობა გაიზარდა და ორი წლის ნაცვლად ჩატარდა 4 წრე, ასევე პლეიოფის სისტემა შეიცვალა და უკვე, ასე ვთქვათ, რვავე გუნდს არ ჰქონდა საშუალება იმის რომ გაიგრძელებინათ ჩემპიონობის სეზონი, ხოლმე მხოლოდ 4 გუნდი თამაშობდა პლეიოფს. გაამართლა ამ სისტემამ თქვენ როგორ ფიქრობთ? მე ჩემი გადმოსახედიდან ამბლად გაამართლა, ჩემთვის როგორც ტრენერისთვის ძალიან დიდი გამოწვევა იყო ეს ყველაფერი. 4 წრე და ყველა ტურში ყველა თამაში იყო ძალიან მნიშვნელოვანი, ძალიან მნიშვნელოვანი სატურნირო ცხრიდან გამომდინარე. დაახლოებით ორი ტური თადრე ჯერ კიდევ არ იყო ცნობილი თუ ვინ დაიკავებდა პირველ ადგილს რეგულარულ ჩემპიონატში და საერთოდ ვინ მოხვდებოდა პირველ 4-ში. ასე რომ ეს დაძაბულობა და ეს დრამატიზმი ვფიქრობ რომ კარგია ყველასთვის. ძალიან საინტერესოდ განვითარდა როგორც გითხარით მოვლენები და შესაბამისად ამის დაგურგვინება იყო ის სუპერფინალური სერია, რომელიც ჩატარდა ჩვენს და ქუთაისსა და დინამოს შორის, სადაც მეხუთე და ასე ვთქვათ გადამწყვეტი მატჩი გახდა საჭირო. ძალიან საინტერესო თამაში გამოვიდა მეხუთე, ემოციური, გულშემატკივრებმაც თავისი წვლილი შეიტანეს ჩემი აზრით ამ თამაშის შედეგზე, დიდი გავლენა იქონიეს. ბუბა, აი ემოციურ მხარეს როგორ აღწერ ბოლო თამაშის? პირველ რიგში მადლობას გიხდით მოგცისათვის, მოწვევისათვის. ვისარგებლე პირდაპირ ეთერით და მომლოცა მთელს ქუთაის ამ დიდ გამარჯვებას. ძალიან დიდი სიხარული იყო, ანატრი გამარჯვება, რასაც ქვია. რა თქმა უნდა, ემოციურად ძალიან რთულია სიტყვებით გადმოცე თუ რა მოხდი და თუ რა ემოციები იყო უნდა ჩვენდა და მთლიან მთელს ქუთაისში. მახსოვს, სადაც არ უნდა გავსულიყავი, აფთი აქი, სუპერმარკეტი, ნებისმიერ კუთხე კუნჭულში სულ იყო საუბარი კალათბურთზე. Ну ზოგადად ქუთაისი გამოირჩევა ასპორტის სადმე ძალიან განსაკუთრებული დამოკიდებულებით და ეს დადასტურდა მეხუთე თამაშიც. მართლა არაჩვეულებრივი სანახავი იყო ქუთაისელი გულშემატკივარიც და ეს თქვენი გამარჯვებითაც რო დაგვირგვინდა. ამბობთ დღესაც აული შე. დიდი დამსახურებაა ჩვენი გულშემატკივარიც, რომელიც მთელი სეზონის განმავლობაში აქტიურად გვედგა მხარს და ხო ნამდვილად არ მოკლები ერთმანეთს ყურადღება და თანადგომა. მთელი სეზონის განმავლობაში და ჩვენ რეგულარულ ჩემპიონატში ჩვენი პირველი მიზანი სწორედ რეგულარულ ჩემპიონატში პირველი ადგილის დაკავება იყო, რადგან მოგვეპოვებინა მოედნის უპირატესობა, ის უპირატესობა, რომელიც აყურებელის კარგად ხედავს თუ რამ ხელა იყო ჩვენთვის მეექვსე მოთამაშე, რასაც გულშემატკივარმა სრულიად მაქსიმალურად შეასრულა ის დაგისტრებული ვალდებულება, რასაც გულშემატკივრის თანადგომა და გოჩიდგომა ქვია. მათმა ფაქტორმა ძალიან დიდი გავლენა იქონია არამარტო ფინალზე, მთლიანად ჩემპიონატზე და ჩვენს წარმატებაზე. სწორს დავამატებ ფიქრი რომ ქონდა ურთულეს პერიოდები, სადაც ჩავარდნა ქონდა გუნდს და აი რა თქმა უნდა მათი გვერდით დგომით ეს ჩავარდნა ძალიან კარგად მოქმედა გუნდზე და ძალიან ამხნევებდა გულშემატკივარი ჩვენ გუნდს. შემდეგზეც ეს ხედავთ თქვენ ფინალური სერიის მეხუთე თამაშის კადრებს, რამდენჯერმე შეიცვალა ლიდერი ამ თამაში, ხან ერთი გუნდი იყო წინ, ხან მეორე და საბოლოოდ ბოლო წუთებზე მაინც მოახერხა ქუთაისმა და პირველად მოიპოვა ტიტული თავის ისტორიაში. რა გეგმები აქვს გუნდს და მოდი თავიდან ამაზე ვისაუბროთ, რის ხარჯზე მოახერხა თქვენი აზრით მწვრთნელისგან მოსახედიდან გუნდმა, რით გამოირჩეოდა ის სხვა გუნდებისგან? კიდევ ერთხელ გამეორდები და ვიტყვი რომ ძალიან დაძაბული ჩემპიონატი იყო და ჩვენ გავხდით ჩემპიონები, მაგრამ არ დარჩენილა მონი არც ერთი გუნდისთან თამაში არ წაგვიგია ერთადერთი, როგორც მახსოვს ოლიმპიდან არ წაგვიგია, დანარჩენი ყველა გუნდთან წავაგეთ. ასე რომ ძალიან თანაბარი გუნდები იყო და იმ პატარა წვრილმანებს და დეტალებს ძალიან დიდი მნიშვნელობა ჰქონდა. ახლა წვრილმანებს და დეტალებს ჩვენი გულშემატკივრები ნამდვილად არ არის, ძალიან კიდევ ერთხელ ვიზახი რომ ძალიან დიდი როლი შეასრულეს მათ
მე როგორც მოგეხსენოთ, პირველი წელი იყო ჩემთვის ქუთაისის გუნდში, ამ გუნდში რო ჩავედი, სრული მხარდაჭერა მქონდა კლუბის ხელმძღვანელობისგან, ყველასგან აბსოლუტურად, რომ რადიკალური ცვლილებები ან სხვა, ასე ვთქვათ, განმეხორციელებიდან გუნდში, მაგრამ ჩვენი საერთო გადაწყვეტილება იყოს, რომ ძალიან დიდი ხანია ეს გუნდი, 2000 წელს შეიქმნა საერთოდ ქუთაისის გუნდი და ძირითადი ბირთვი ის მოთამაშები, რომლებიც ჩვენს გუნდის ღირსებას იცავდა წელს, ძალიან დიდი ხანია აქვთ ერთად გატარებული, ძალიან ბევრი საინტერესო ჩემპიონატი, საკმაოდ სერიოზული შედეგებიც აქვთ მოგებული აქვს სხვადასხვა ტურნირები, ასე რომ სწორედ ამის შენარჩუნება გადავწყვიტეთ, რომ აი ზედმეტი პრობლემები, რასაც გუნდის შეთამაშებას ჰქვია და რაღაცას, რა თქმა უნდა, ხარ მე პირადად დრო დამჭირდა იმას იმისთვის, რომ გუნდთან საერთო ენა გამომეწვია. პრაქტიკულად შენ იყავი მარტო ახალი. ხო, შეიძლება ითქვას, დანარჩენი მოთამაშები ან ქუთაისლები იყვნენ, ან ის მოთამაშები, ვისაც ბევრი წელი ჰქონდათ ქუთაისში გატარებული. მე ბედნიერი ვარ, რომ მოხარული ვარ, რომ ეს ჩვენ მოახერხეთ, მიუხედავად აი ბევრი სირთულეებისა, ჩვენ ყველა ერთად ერთიანობით კიდევ ერთხელ ყველაზე დიდი პლუსი ჩვენი გუნდისა სწორედ ის ერთიანობა იყოს, როგორც მოთამაშეებს და მწვრთნელებს შორის, ასევე ხელმძღვანელობა და ის ურიცხვი გულშემატკივარი, რომელიც ჩვენს უკანედგა და ყოველთვის გვახვნევა და სწორედ აი ამით და აი ამ ერთადერთი რასაც გამოვარჩევდი ყველაზე მეტად სწორედ ეს იყო, რომ ამის ხარჯზე გავიმარჯვეთ ჩვენ. ხო, ნუ გამოჩნდა, რომ აი ეს ერთიანობა, ერთიანი სტრუქტურა, ურთიერთნდობა ძალიან დიდი წარმატების მომტანი არის პირველივე აი ეს წარმატებული სეზონი, თან დუბლი ქორქია საკანდელიძის მემორიალიც მოიგეთ, ჩვენიერი დუბლი შეასრულეთ და ვერ გამოარჩევთ ალბათ ვერცერთ მოთამაშეს ჩემი გუნდიდან, რომელმაც შეიძლება ითქვას, რომ მთელი სეზონის განმავლობაში ულიდერა გუნდს იყო ეტაპები, კიდევ ერთხელ მომ პრობლემა 12-ე მოთამაშემ თავისი წვლილი შეიტანა იმისთვის, რომ ქუთაის ჩემპიონი გამხდარიყო. თითოეულ მათგანმა იყო პერიოდები, როცა გუნდს ჩავარდა ქონდა და გამოჩნდა რამოდენიმე მოთამაშე, რომელიც დაეხმარა, რა თქმა უნდა. გუნდს ამ კრიზისიდან რო გამოსულიყო, შემდეგ ნახევარფინალში სულ სხვა აიღო თავის თავზე ლეგიონერებს, რა თქმა უნდა, დიდი როლი შეასრულეს ამაში და თლიანობაში სწორედ აი ამ გუნდურობის ხარჯზე გავიმარჯვეთ. ბუბა, შენ მაინც მოქმედი კალათბურთელი ხარ, რო გამოარჩიო სხვა გუნდებიდანაც მთლიანად ეროვნულ ჩემპიონატში საუკეთესო მოთამაშეები, ვინ მოახდინა შენზე შტაბისტილება, ვისგან ელოდი უფრო მეც ვიდრე მიაღწია და ნუ აი ამ თემაზე რო გვესაუბრო. რა თქმა უნდა, წელს ძალიან საინტერესო ჩემპიონატი ჩატარდა და თითქმის აი როგორც ყოტენ თქვა, თანაბარი დონის გუნდები შეიქმნა. ეს დაფინანსებიდან განაპირობებიდან სხვა რაღაც ხელმძღვანელობისგან დაკომპლექტებული იყო მთლიანად გუნდები ძალიან კარგად. ისაც საინტერესო ჩემპიონატი ჩატარდა, ალბათ ყველაზე მეტად გამოვყოფდი რუსთავს, რომელიც ვერ მოხვდა ოთხეულში და შეიძლება ალბათ უფრო დიდი მიზნებისთვის მიეღწია. მაგრამ ალბათ ვერ ვიტყვით ისეთ სოხუმი, რომელიც ერთ-ერთი ყველაზე საუკეთესო გუნდია ყო ჩემპიონატში თავის ლეგიონერებით, ასევე დინამო, ბათუმი, რა ვიცი, ოლიმპი, ყველა ძალიან კარგად დაკომპლექტებული იყო. რა ვიცი, საინტერესოა რომ შევაფასოთ სეზონი ორგანიზების კუთხით. შენ როგორც ახსენე უკვე სხვანაირად ჩატარდა, სხვა სისტემით. ის შეიცვალა, რა თქმა უნდა, პრობლემები იყო ფედერაციასთან, ახლა აქტიური კავშირი ქონდა ჩვენ და თამაშების რაოდენობა გაიზარდა ორჯერ. ანუ თუ გუნდი მაგალითად ჩარშან თამაშობდა მთელი სეზონის განმავლობაში 14 თამაშს რეგულარულ გულისხმობს, ახლა უკვე 28 თამაში ვითამაშ რეგულარულ ჩემპიონატში. შესაბამისად ეს სირთულეებთან იყო დაკავშირებული, ჩვენ არ ყავს საკმარისად საჯების დეფიციტის განვითარეთ, ხა ეს ჩემი აზრი არ არის, ფედერაციის სიტყვებია, იგივე საჭდამაგი და მომსახურე პერსონალი, რა თქმა უნდა ეს რაღაც სირთულეებთან იყო დაკავშირებული, ბევრი პრობლემა იყო როგორც ორგანიზებაში, ისე სხვადასხვა გუნდებში ელემენტარული გამოუცდელობა ხო ხდებით რა და მე ვფიქრობ რომ მიუხედავად ყველაფრისა საკმაოდ მაღალ დონეზე იყო ყველაფერი, საკმაოდ მაღალ დონეზე ჩაიარა ჩემპიონატმა ახალმა სპორტის სასახლემ, რომელიც აგვიშენდა, იცით რომ ახალ სპორტის სასახლეში ტარდებოდა თბილისში განსაკუთრებულად სხვანაირი ატმოსფერო იყო, ძალიან კარგი მაყურებელიც ნელ-ნელა თამაშთან თამაშობდა, ემატებოდა, მე იმედი მაქვს რომ ეს არ განელდება პირიქით მომავალი სეზონისთვის. თითოეული გუნდი თავისი გულშემატკივრით კიდევ უფრო მომზადებული შეხვდება და ასევე სხვა გარედან მოსული მაყურებელიც, რომელიც კიდევ ერთხელ ბევრი მოდიოდა, მაყოფილი რჩებოდა იმისში, რომ ტურში იმართებოდა 4 თამაში და ამ 4 თამაშიდან
გამორჩეულად დაძაბული იყო, დრამატული იყო, მნიშვნელოვანი იყო მე მახსოვს ერთ ტურში 4 თამაში და 3 თამაში დამატებული იყო. და ეს რეალურად აი ამ ახალი სისტემის დამსახურებაა. კი, კი, ცალსახაა და ეს რა თქმა უნდა, იცით რა არის რომ ადრე თამაშობდა 9 გუნდი რეგულარულ ჩემპიონატში, 8 გუნდი და ამ 9-დან 8 გუნდს ქონდა საშუალება სიტყვაზე რომ გაეგრძელებინა პლეიოფის სისტემით მე როგორ ბრძოლა ჩემპიონობის წელს აღარ იყო 8 გუნდი და მხოლოდ 4 გუნდი აგრძელებდა ჩემპიონს და ასე რომ თითოეულ 4 წრე რო ჩატარდა თითოეულ წრეში თითოეულ ტურში ნათამაშები თამაშს ძალიან დიდი მნიშვნელობა ჰქონდა არა მარტო მარცხ მოგებას და წაგებას არამედ ქულებსაც თუ რამდენი ქულით მოიგებდა წაგე ასე რომ ამა ყველაფერმა დამატებითი სტიმული შეძინა ის პრესა პრემიო ფონდი რომელიც ეკუთვნის პირველ 4-ეულს შესაბამისად ადგილების მიხედვით ესეც დამატებითი სტიმული იყო კლუბებისთვის მოთამაშეებისთვის წვრთნელებისთვის და ყველაფერმა ამან ძალიან დიდი დადებითი ვიძგი მისცა ამ ყველაფერს და ნავის მე ძალიან მოყვებული ვარ კიდევ ერთხელ მომობ ჩემი გადმოსახედიდან ძალიან დიდი გამოცდილება იყო ჩემთვის ძალიან დიდი გამოწვევა იყო და გამითარე კი აი ქუთაისშიც მე ძა არაერთი გულშემატკივრის გამო მისმენია რომ იცით რომ და 14 თამაში იყო შარშან, აქედან 7 იყო ქუთაისში, 7 გასული თამაში თამაშობდა. 7-დან 14 თამაში ხო მარტო რეგულარულ ჩემპიონატში გაიზარდა ორჯერ და ჩვენი გულშემატკივარი ძალიან კმაყოფილი იყო ამით. ეს ფიზიკურ კონდიციებზეც აისახება ალბათ მოთამაშეების არა? რა თქმა უნდა, რა თქმა უნდა, კი, თავიდან შეიძლება პირველ ეტაპზე ცოტა პრობლემატური იყო, თითქმის არ დაგვისვენია მთელი სეზონის განმავლობაში. ანუ შუალედი არ ყოფილა ერთ წრეს მოყვებოდა მეორე წრე, მაგრამ ეს და პრობლემები არ ემატება, აი ვთქვათ მოთამაშეების მხრიდან, როცა ნაკლები დრო გაქვს იგივე ძალების აღსადგენად, მეტი თამაშის ჩატარება გიწევს, თავად კალათბურთელებში როგორი განწყობა არის ასეთ სიტუაციებში? როგორც ტრენერისთვის არის ესეთი ამდენი თამაში განვითარებისთვის, ასევე მოთამაშისთვის, მე როცა თამაშობდი, ეხა ვიხსენებ ტრავმა აქვს და წლევანდელი სეზონის რაღაც ამ თამაში ჩავატარე. რა თქმა უნდა, სასიხარულო არის, რაც რომ მეც თამაშს თამაშობ, იმისათვის ვარჯიშობ და იმისათვის იხარჯები, რომ შენი შრომა დაფასდეს და აღწევო მეტმა ადამიანმა და მეტი შედეგი დადო. რა თქმა უნდა, ბიჭებისთვის, ბიჭებიც ძალიან მოხარულები არიან ამ ყველაფრით, რომ ესე გამითარდა. ამ თამაშები გაემატა, რა თქმა უნდა, ტურნირები არ დაგვაუწყეს, ქორქია საგანელიძე მემორიალი აღხსენე დადიანის საქართველოს თასის გათამაშება. და ჭიდრო გრაფიკში გიწევთ. კი, დრანობაში ძალიან კარგად ჩაიარა ყველაფერმა და მე ძალიან კიდევ ერთხელ ხაზგავს, რომ ძალიან მოხარულ არა იმიტომ რომ საქართველოს ჩემპიონები გავხდით, რა თქმა უნდა, სასახარულოა, მაგრამ დრანობაში მე ხაროფ რო ქართული კალათბურთის ფიქრობ წინ გადადგული ნაბიჯი იყო წლევანდელი სეზონი და მე იმედი მაქვს რომ მომავალში კიდევ უფრო მაღალი დონის კლუბები იქნება, მაღალი დონის მოთამაშეები. ძალიან არაერთმა ლეგიონერმა ითამაშა საქართველოს ჩემპიონატზე, ძალიან ბევრმა კლუბმა შეცვალა რამოდენიმე ჯერ ეს ლეგიონერები და კიდევ უკეთესები ჩამოყავდა და ასე რომ ეს ყველაფერი ძალიან კარგად იყო ორგანიზებული და ჩატარებული. მაგრამ ამასთან დაკავშირებით მინდა რომ შემდეგი შეკითხვა დაგისვა. ეხლა რას გეგმავს ქუთაისი? გეგმავთ თუ არა გაძლიერებას, ან არის თუ არა შანსი იმის რომ თქვათ გულშემატკივარმა გუნდი ხილოს ევროტურნირზე, ამაზე თუ მიდის საუბარი და უკვე შემდეგი სეზონისთვის დაიწყო თუ არა მომზადება? ჯერ ალბათ ნაადრევი ამ ყველაფერზე საუბარი, რა თქმა უნდა, ხა გულის ზეურაში მეც ძალიან დიდი სურვილი მაქვს რომ ჩემი გუნდი ევროტურნირებზე იღებდეს მონაწილეობას, ქუთაისი კიდევ ერთ ხანს გაუსმო ის გულშემატკივარ რომ ჩვენს გას იმსახურებს ამას ყველაფერს, მე გავიხსენებდი რომ გახსნით ალბათ რომ თბილისის ვითა იღებდა მონაწილეობას ვითი ბილიგის გათამაშებას და თამაში თამაშის ქუთაისში, სადაც ქუთაისის გულშემატკივარი გააქვს. მივხვდეთ იმას, რომ ქუთაისის გუნდი არისო, ქართული გუნდი თამაშობდა და შესაბამისად ძალიან ბევრი გულშემატკივარი მოვიდა და ბოლომდე მხარ შეედგა კლუბს. ხა წარმოიდგინეთ, როცა ქუთაისი იქნება უშუალოდ ჩართული ამ ყველაფერში, გულშემატკივრისთვის ძალიან სასიხარულო იქნება. თუმცა ამისთვის ახ დამატებითი სახსრებია საჭირო და სახელმწიფო დაფინანსების მქონე გუნდისთვის რამდენად ხელმისაწვდომია აი ესეთი თუნება იქნება, რა თქმა უნდა, შეიძლება სახსრების და არ არის ეს რაღაც ასტრონომიულ თანხებთან დაკავშირებული, საკმაოდ ისეთ ნორმალურად შეიძლება დაიგეგმოს ყველაფერი და გათვლილი იქნას. მე არ გავავსებ მაინც მოვლენებს, დავლოდებით გუნდის ხელმძღვანელობის გადაწყვეტილებას, ასე ვთქვათ. მე იმის წინააღმდეგიც არა ვარ, რომ ქუთაისის გუნდმა განაგრძოს კიდე უფრო გაიზარდოს, ასე ვთქვათ, განვითარდეს, კიდე უკეთესად ჩამოყალიბდეს იგივე ამ მოთამაშეებს ჩემ შორის და ტრენერთან ამ სტრუქტურაში კიდე უფრო განვითარდეთ, იმიტომ რომ ხა ევროპის დონე ცოტა სხვა არის, ევროტურნირში მონაწილეობა თუ ცოტა სხვა კრიტერიუმებს მოითხოვს, ასე რომ ვფიქრობ ეტაპობრივად ნაბიჯ-ნაბიჯ შეიძლება განვითარდეს. გასაგებია რომ ეს ძალიან ხარჯებთანაც არის დაკავშირებული, ნუ მოთამაშეების
კლასთანაც არის ალბათ დაკავშირებული. იგეგმება თუ არა გუნდის გაძლიერება ან ლეგიონერებით, ან თქვათ ქართველი მოთამაშეებით, რომელიც შემდეგ სეზონში დაეხმარებიან. კიდევ ერთხელ ამბობს რაღაც ამის ამდენიმე დღეა ჩემპიონატი დასრულდა. ალბათ დაველოდებით მოვლენების განვითარებას, დავაკვირდებით. ხო, იმედი არ დაკმაყოფილდებით ამ მიღწეულით და დუბლის შესრულებით. იმიტომ რომ ყოველთვის მოგებაზე ძნელი შენარჩუნებაა ყოველთვის და ასე რომ ძალიან გაგუჭირდება ამ ტიტულის შენარჩუნება, მაგრამ ყველაფერს გავაკეთეთ იმისთვის, რომ მოახერხოთ და შევინარჩუნოთ და ქუთაისში დავტოვოთ ღირსეულად ის დას. აი ესეთი შეკითხვა მაქვს, რა არის მთავარი პრობლემა ქართული გუნდების, რა არის საჭირო იმისთვის, რომ თქვათ იგივე ევროპული საშუალო ევროპული დონის კლუბების დონეზე მაინც მივიდეთ. იცით რა არის სტაბილურობა რა, პირველ რიგში სტაბილურობა, იცით, იმიტომ რომ რამოდენიმე ჯერ საქართველოსი იყო ძრა და სურვილი, რამოდენიმე კლუბმა გამოთქვა ევროტურნირზე გახსოვთ ალბათ მეც არმიის მწვრთნელი გახდით, რომელმაც ჯერჯერობით დამოუკიდებელი საქართველოს ისტორიაში ერთ-ერთი უძლიერესი გუნდი ყავდა არმია, მაგრამ სამწუხაროდ ეს იყო მხოლოდ ახლოთ ერთი წელი, მე პრობლემები შეგვექმნა, საერთოდ დაიშალა არმიის გუნდი, შესუსტდა და ასე შემდეგ. აი სტაბილურობა, სტაბილურობა მაგის თქმა მინდა და ქუთაისი გახდა წელს ჩემპიონი, ეს სტაბილურობა უნდა შენარჩუნდეს მომავალზე სამ კლუბმა. არ არის რა თქმა უნდა ძალიან კარგი ევროტურნირები, აუცილებელი ევროტურნირების გარეშე განვითარება წარმოუდგენელია, მაგრამ ამ ევროტურნირებსაც გუნდი მომზადებული უნდა შეხვდეს. ამისთვის დრო არის საჭირო, სწორი მენეჯმენტი, სწორი დაგეგმარება, სწორედ ამ სტაბილურობაზე მაქვს საუბარი. ეს სტაბილურობა თუ იქნება, არა მარტო ერთ კლუბზე საუბარი, არამედ ჩემპიონატის. ხო, კარგი იქნებოდა, რომ თქვა ავტომატურად იყოს ეს, ხო, გუნდის ჩემპიონი გუნდი საქართველოსი ავტომატურად ხდებოდეს ევროტურნირებზე და ეს არ იყოს შემდეგ განხილვის თემა, რომ აბალ წავალ ჩარტულების გარეშე ქართული, არა მარტო კალაგურიძე, ქართული სპორტის განვითარებაზე ფიქრი არის ზედმეტი, ხა ამაში ყველანი დამეთანხმება. შესაბამისად სახელმწიფო პოლიტიკა და სურვილი თუ იქნება ის, რომ ქართული კალაგურიძე კიდევ უფრო უნდა განვითარდეს, მე არ ვიცი ხა ეროვნული ნაკრებმა კიდევ მეტ რა შედეგს უნდა მიაღწიოს, რა თქმა უნდა სტაბილურად ევროპის ჩემპიონატზე თამაშობს, საკმაოდ კარგ შედეგებსაც ახსოვს. ვერ ვიტყვი რომ ხა უყურადღებო თავართ მინდა, რა თქმა უნდა და გვაქვს დაიგდო კალაგურიძის განვითარების გეგმა, რომელიც მიყვებით ამ გეგმას, ვითარდება ფედერაციას რაღაც წორნა ბიჯებს გავს, საკმეს სპორტის სამინისტროს, იმედი მაქვს რომ ეს ყველაფერი გაგრძელდება, რისიც ლოგიკური დაგვირგვინება ის იქნება, რომ არა ერთი, არამედ რამოდენიმე ქართული კლუბი მიიღებს ევროტურნირზე მონაწილეობას, საქართველოს ეროვნული ნაკრები მიიღებს საკმაოდ კარგ შევსებას იგივე კლუბებიდან, იგივე სხვადასხვა საკალათბურთო სკოლებიდან, ბავშვებიდან და ასე შემდეგ. ასაკობრივ გუნდში რა ხდება? ყავს თუ არა ქუთაის ახალგაზრდული გუნდი და რამდენად? კი, ქუთაისის გუნდი ყველა ასაკობრივ ჩემპიონატში იღებდა მონაწილეობას, საკმაოდ ანგარიშ გასაწევ ძალას წარმოადგენდა. რა თქმა უნდა, აქაც არის პრობლემები, მაგრამ ეტაპობრივად ყველაფერს მიიხედება, ყველაფერს გუნდის ხელმძღვანელობა, კლუბის ხელმძღვანელობა, ექსპორტ სკოლა ფუნქციონირებს, რომელიც საკმაოდ წარმატებულად ქუთაისიდან რეგიონიდან არაწელს, არამედ ბოლო წლების განმავლობაში შევსებას იღებდა ხოლმე ყოველთვის საქართველოს ასაკობრივი ნაკრებები, ყველა ის მწვრთნელები, ვინც მუშაობდნენ ამ წლების განმავლობაში ქუთაში საკმაოდ ნაყოფიერადაც და მე იმედი მაქვს, რომ ეს ყველაფერი კიდევ უფრო განვითარდება, კიდევ უფრო დაიხვეწება და ქუთაისი არის აკვანი ქართული კალათბურთის, არაერთი გამორჩეული ლეგენდარული ქართული კალათბურთელი გაუზდია და მე იმედი მაქვს, რომ კიდევ ძალიან ბევრი გაიზრდება ქუთაში. დიდი მადლობა. მადლობა მობრძანებისთვის, კიდევ ერთხელ გილოცავთ სეზონის წარმატებულად დუბლი დასრულებას. ჩვენ ცირეს არეკლამო ჭრაზე გავიდეთ და შემდეგ დავბრუნდეთ ძალიან საინტერესო თემებით.